ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენთან სტუმრად მოვიდნენ ჯეოსტარის აუთსაიდერები. მივესალმოთ. მოგესალმებით ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩემთან გადაცემაში. ძალიან ესეთი დაიძაბა ბოლოს სიტუაცია ამ ჯეოსტარს რო უყურებ, ისეთი მომენტი დადგა რომ ეს სამი დარჩით ბოლოს აუთსაიდერებად, ხო? და ამ სამიდან ერთი უნდა დარჩეს პროექტში. ესე იგი, სახელები გამახსენეთ, გიორგი რომელს ქვიათ? გიორგი, ირაკლი. 20 20 20 ბევრი ეს. ანუ როგორ? წლები როგორ? 20? 20 19. 26. 26-ის ხარ? ხანდაზმული ხარ. კარგია, მომიწოდა 26. ასაკში ხარ რა. ხო და ესე იგი, ერთი უნდა დარჩეს თბილისიდან ხართ რამდენი ხართ თბილისი? ორი თბილისი და შენ კახეთი. Made in კახეთი. აბა რა. ძალიან კარგი. მიხარია. ეხლა სიმართლე რო გითხრათ, მეგობრებო რა. ეხლა ვინ დარჩება თქვენიდან არ ვიცი, მაგრამ ეხლა ჯენტლმენობა რო გქონდეთ, უფრო მანდილოსანს დაუთმობდით. ბიჭი ხარ, შემეშალა ვიტე გირშელიძე რო არ მიშვიჩეული ეხლა. არა. მე ახლა ვადევნებ ამ შესარჩევ ტურს, ხო და სამწუხაროა რომ თქვენგან ერთ-ერთი, რა ქვია, დარჩება ამ პროექტში, ანუ ვინ დარჩება ეხლა ამაზე არ არის საუბარი ეხლა. ესე იგი, ერთი რო დარჩება იმისთვის იქნება, რა ქვია, ქალბატონი მარინა ბერიძე. და ის ორისთვის იქნება ქალბატონი იაზო ბერიძე ალბათ, ხო? ხო, ეხლა ვინმე მოღვაწეობთ სადმე, ანუ მაგალითად მღერით, ხო? სადმე გამოდიხართ, მღერით, ანუ თუ გაქვთ ეს კარიერა, ბატონ გიორგი, თქვენ? ხა ბასი და ეს კვინტეტში, ვიცი, გიყურეთ იმ დღეს. თქვენ ბიჭო? ცალკე ვწერ სიმღერებს მეგობრებთან ერთად ხოლმე, გამოდივართ სხვადასხვა კლუბებში. ანუ ნიჭიერი ხარ. ნელ-ნელა. ნიჭიერი ხარ? ჯგუფი ბარძიმ. ბარძიმ. კი, ბარძიმაშვილის. კი. ბავშვი იყავი და გაიზარდე. კი. ძალიან. ძალიან გაიზარდე თან. გასაგებია. შენ ესე გეზახიან, მე მგონი იმას, ჭოლამ შეგარქვა კარანდაშა? ხო, კი, სადღაც ეგ მაქვს. რადგან გავხარ, იმიტომ შეგარქვა. ხო, რაღაცა ისტორიაში. კარგი. აი მაგალითად, აბა თქვი სიტყვა იაზო. იაზო. აბა შენ თქვი? იაზო. შენ თქვი აბა იაზო. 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 შენ უკეთესად გამოგდის, გავარდები შენ. არა, ეხლა იმაში არ ჩამეთვალოს. არ ვიცი ვინ გავარდება, მეგობრებო, ყველა ძალიან კარგები ხართ, სიმართლე გითხრათ. მე გეტყვით ეხლა რა უნდა ქნათ? ეხლა იქ რო ამბობენ რომ ვითომ SMS-ები წყდებაო რაღაცები, ეს არის ტყუილი. ვიცი. ეს არის გვითხრეს. ეს არის, რა ქვია, რაღაცა ის, ხო? რო ამბობენ ხო SMS-ები. ხო და მე გეტყვით, უნდა იცოდეთ იქ რა სიმღერით უნდა წარსდგეთ. მაგალითად, ერთი სიმღერა ისეთი რომ მარინა ბერიძეს უნდა ეს სიამოვნოს. შევარჩიოთ. ისეთი სიმღერა რომ მარინა ბერიძეს ეს სიამოვნოს ეხლა ისეთი არ უნდა იმღეროთ. აი მაგალითად, გააქვთ ისეთი რაიმე სიმღერა? რაც მოწონს ქალბატონ მარინას. არ ვიცი. არ იცით ხო? გეტყვით ეხლა ერთი ესეთი სიმღერა. თუ ასე ტურფა იყავი, რად ვერ გამჩნევდი იაზო. ისე ეგ დარჩენის შანსზეა ხო ეგ სიმღერა თუ როგორ? თუ გადარჩენის. არ დარჩენი, რო დარჩეთ ხო? რო დარჩეთ ეგრე იქნება აბა. ხო, სიმართლე გითხრათ, ეხლა თქვენ არ გაგიმართლათ, იმიტომ რომ თქვენ დედმამიშვილები რო ყოფილიყვნენ წინა ჯეოსტარზე, ხო? წინა ჯეოსტარზე რო ყოფილიყო თქვენ დედმამიშვილები, ეხლა თქვენ ჩვეულებრივად იქნებოდით იმ 11 ადამიანში. არ მეთანხმებით ბატონო კახეთო? ბოლომდე. ისე მზად ხართ ბრძოლისთვის ბიჭებო? კი. ბოლომდე. შენც მითხარი რაღაც. მზად ვარ. მზად ახარ ხო? იმიტომ რომ მორცხვათ არ უნდა იყო, იქ უნდა წამამ, უნდა გაიტანო კბილებით. შენი საკითხი კბილებით უნდა გაიტანო. შენს და შენს კარანდაში შენს უნდა გაიტანო და შენ რას გეძახია? არაფერ გიორგის. გიორგი. მაშინ მე დაგარქმე გიორგი. ცხვარო გიორგი კარანდაშა და ქერაგირშელი. ქერაგირშელი ამაგა. აი გირშელი მე ნომრები ვიქით ესე-ესე. გიორგი, რა ნომერი გაქვს? 30-21. 30-21, შენ? 30-22. 30-22. 30-20. კარგი, მაგრამ ერთს გეტყვით რა, იმას რომ მეგობრებო, ნუ ეს კი გასაგებია, ნუ თქვენ მომღერლები ხართ და მღერით და რაღაც, მაგრამ ისეთი სიმღერა უნდა გეიმღერათ ამ შესარჩევზე და საერთოდ ისეთი სიმღერა უნდა იმღერო, რომ ხალხმა აიტაცოს ეს რა. ეს ჩვეულებრივი სიმღერები არ შეიძლება. ახლა მაგალითად ჩვენთან სტუმრად მოვიდა ადამიანი, რომელმაც ყველაფერი აი მას მისი სიმღერა აიტაცა ხალხმა რა. მაშინ ასე მივესალმოთ ზვიად ამ ყველაზე სტუმრად. როგორ ახარ ზვიად? ვადლობთ ბატონო ვანო თქვა თავად როგორც წანდებით ესე რომ თქვა. რა ვიცი, აი მე როგორც მიყურებ ისე ვარ. შენ ხო კარგად ხარ? გახლავარ. ძალიან კარგი. აი ახლა მოკლედ ერთი ბევრი შეკითხვა არა მაქვს შენთან. ძირითადად შეკითხვებზე არ მქონია, რაღაც უფრო სხვას ვითხოვ შეგან. აი მაგალითად მითხარი საიდან აღმოგაჩნდა არანჟირების ნიჭი? ადრეული ასაკიდან ვცდილობდი მიმებაძა სხვადასხვა მუსიკალური ინსტრუმენტისათვის, ასე რომ ვთქვათ და ვცდილობდი ეს, ესე იგი, ყველა ესე იგი შემესრულებია ერთ სიმღერაში, შემესრულებია როგორც ესე იგი მუსიკალური საკრავები ყველა ერთად. არა და რამდენი ხანი ვაგროვებდი ამ ბენდს? აი ვაგროვებდი რა. სად არ ვეძებე, საიდან არ ჩამოვიყვანე რაღაცა. ეხლა ეგ რომ ცოდნა შენ იდგებოდი ეხლა მარტო ესე და დაკვრიზდოს ჩვეულებრივად. მე ვიცი რომ ალბომით დადიხარ, ანუ შენი ფურცელი გაშალა, ხო? შენი პლეილისტი, ასე პლეილისტი, ხო? მანახებ? აი ისტორიული ფურცელი არის უკვე ეს ფურცელი. აი აქ არის, აი. ბიჭებო, არ მოიწყინოთ რა. შეკითხები ხომ არა გაქვთ? ჯერ მოვიწყე. ჯერ. ანუ ამაზე კაი პიარი არავის არ აქვს იცოდი. აბა რა სიმღერებია ვნახოთ? იმღერებ რამე რო გითხრა. კაი, აბა მოდი. ტუ სოლ ტანდო ტუ. რა სიმღერა ესა? ტამ ტარარარარა ტარარარარა ტამ ტარარარარა ტარარარარა tu soltanto tu le canzoni che mi canti. აი, გასაგები. ისე სხვათა შორის ერთად ძალიან კარგი ის გამოგვივიდოდა, ასე რომ ვთქვათ. დამასაქმე ხო უკვე? აი, აგერ წერია ჯოდასენი. დიახ. აბა. ტამ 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 ტადამ ტამ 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 ტარა ბა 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 ტა ტა ბა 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 ბա ბა ბա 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 აი ტოტო კუტუნიო, ლაშანტე mi cantare. Lasciatemi cantare con la chitarra in mano. Lasciatemi cantare cananda taranta. და ის სიმღერა არის, იცი? აი ეს. უნგა დე ლუნა ტენენე დეშენე ტენენე დეშენე. არ ვიცი. ეგ არის, იცი? კაი. აგერ წერი კიდე რა, ელტონ ჯონი. ო ეს ისე რა. აი სხვათა შორის. ისე რა. კაი. მარტი, იცი? ტარარამ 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 ტატარა ტარარამ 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 ტარატარა ტარარარამ ტამ ტარატატარამ ტარარარამ ტამ. კარგად ცოტა აღება ესე გამიჩნდა. ენიო მარიკონე რანაირად? ქალბატონ ენიო მარიკონეს ეს ერთხელ ამერიკაში ესე ვთქვათ. აბა როგორ ჟღერს? ტამ ტარარა ტამ ტარარა ტიმ ტი და ტარა და ტარა და ტარა და ტარა. ძალიან მაგარია. მაგარი კაცია, ძალიან მიყვარს, ძალიან. სიმართლე გითხრათ, ძელ საქართველოს ძალიან შეუყვარდი რა. მადლობთ, ესე იგი. ანუ წარმატებული ადამიანი ხარ, ვარსკვლავი ხარ, ბიჭებო. თქვენც ახლა წარმატებებს გისურვებთ და ბოლოსკენ მინდა რომ ერთი სიმღერა გვიმღერო, რომელიც ესეთი რომელიც აიტაცა მოსახლეობამ, ხო? თუ შეგიძლია რომ აი ჩვენ Felicità, che ne si fermano fa lontano la felicità. Deve stare gente, mezzo la gente la felicità. Deve stare vicini come va per la felicità. Felicità, felicità. ძალიან დიდი მადლობა მოგზავნით, წარმატებებს გისურვებთ, ყველას გისურვებთ გამარჯვებას. ჩვენი სტუმრები იყვნენ ჯო სპარის სამი აუცარი მეგობრებო და პოპულარული ვარსკვლავი ზვიად ამყოლაძე მივესალმეთ.